მეთევზებისა პროტესტო აქცია ფოჩი ნიკონეკოლძის ზაქთან შეკრებილებმა დღეს ხელისუფლება უყურადღებობაში დაადანაშაულეს და განაცხადეს, რომ ხელისუფლება მეთევზეობა როგორც დარგი გააქრო. აქციის მონაწილეების განმარტებით ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტრომ ყველა ლიცენზია უცხოურ კომპანიებზე გასცა. პრობლემები გაჩნდა ტექნიკური გადაიარაღების კუთხითაც. აქციის ორგანიზატორებმა საკუთარი პრეტენზიების გაჟღერების შემდეგ ქართულ ოცნებას მხარდაჭერა გამოუცხადეს. ჩვენი ხელისუფლება ხელს უწყობს ყველანაირად რომ განვითარდეს თურქული ფლოტი ანუ თევზჭერი ფლოტი და ყველანაირად ხელს უწყობს იმაში რომ ქართველი მეთევზე მეზღვაურები არ იყვნენ დასაქმებულები მათ არ ქონდათ ცეინერები მათ არ ქონდათ ბუხტები მათ ქონდათ სერტიფიცირების პრობლემა მათ ქონდათ დასაქმების პრობლემა ჩვენ მეთევზე მეზღვაურები უერთებით კოალიცია ქართულ ოცნებას მხარს უჭერთ ბიძინა ივანიშვილს და მაჟორიტარ კანდიდატს ეკა ბესელიას მასში როდესაც ფოჩი მსხოვრები ქობულეთში ბათუმში მსხოვრები შავი ზღვის აკვატორიაში საქართველოს ტერიტორიაზე მსხოვრები მეთევზეები დარჩენენ დაუსაქმებლები და შიმშილის პირას არიან მისულები ხელისუფლება ღებულობს უკანონო გადაწყვეტილებას და თევზჭერის უფლებას მათ არ აძლევს და აძლევს უცხოურ კომპანიებს.